შემოვლითი გზის გამო სამყაროს მოწყვეტილი სოფლის მოსახლეობა ავტობანის მშენებლობისას სოფელ ხუცუბნის 25 ოჯახი გზის გარეშე დარჩა. ბავშვებს კი სკოლაში მისასვლელად დამატებით 2 კილომეტრის გავლა უწევთ. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში ამბობენ, რომ გაურკვეველი მიზეზების გამო ხუცუბნის შიდა სასოფლო გზა საავტომობილო რუკაზე საერთოდ დატანილი არ ყოფილა. მოქალაქეთა პროტესტის შესახებ ლანა ძაძამია მოგითხრობთ. Ხობულეთის შემოვლითი გზის მშენებლობისას დაზარალებულმა 50-მდე მოქალაქემ დღეს საპროტესტო აქცია გამართა. ადგილობრივების განცხადებით ავტობანის მშენებლობისას სოფელ ხუცუბანში 25-მდე ოჯახი გზის გარეშე დარჩა. მოსახლეობის თქმით სკოლამდე მისვლამდე 2 კილომეტრიანი შემოვლითი გზით უწევთ. ისინი გზის აღდგენას ან ალტერნატიული გზის დროულად გახსნას ელოდებიან. გზას გვიკეტავენ, გაყავთ გზა. ყავს მოსწავლეები, შორიდან მოიარეთ, დროებით იგზა გვაქვს და გვპირდებიან, დაპირებები ძალიან ბევრია, მაგრამ შედეგი არ არის. ჩვენ გვინდა აგერ სკოლა გვაქვს, აგერ აქედან ფეხით გავდივართ, აგერ გვქონდა გზა გასავალი, ხიდი გვქონდა გაკეთებულ, გავდივართ, ბავშვები დადიან. ჩაკეტეს ის, აი კანალიზაციები ჩაკეტეს, გზები არ სადმე, გასახანი არ საიდან არ არის და პროექტს ელოდებიან აწერა მოუდეს, როდის და მოუდეს. მოსახლეობის მოთხოვნას უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე გამოეხმაურა, რომელმაც პასუხისმგებელ უწყებებს ვადების დაკონკრეტება მოსთხოვა. ამ ავტობანის მშენებლობის დროს ეს ხალხი დაზარალდა. ეს დაპირების რეჟიმი, რომელიც ამ ხალხთან ურთიერთობის დროს ხელისუფლების მხრიდან იკვეთება, არ არის საკმარისი და მოსახლეობას აინტერესებს. როდის დამთავრდება ეს დაპირების რეჟიმში ყოფნა? იმიტომ რომ დღეს ხვალ მოთმინების ფაქტურად ეს ხალხი ჩაიკეტა და ჩაკეტილ სივრცეში დარჩა. აჭარის თავრობის თავმჯდომარე მოსახლეობას საკითხით დაინტერესებას და რეაგირებას დახტირდა. ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა კი განაცხადა, რომ საკითხის შესახებ საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ინფორმირებულია. გიორგი რომანაძის თქმით, მოსახლეობის მოთხოვნა უახლოეს პერიოდში გადაწყდება. გავერკვევით და უცებლად დავაზუსტებ ამ ყველაფერს, თუ სოფლის გზა ფუნქციონირებს და ალბათ უნდა დარჩეს და ფუნქციონირებს. არ ვიცი რა გადაწყვეტილებაა, პროექტი არის, პროექტს ალბათ გადავხედავთ. ალბათ შევისწავლეთ და ადგილობრივ გამგეობასთან ერთად ამ კითხვას პასუხს გავცეთ. 10 დღის წინ იყო ჩვენ გავაკეთეთ შესაბამისი რეაგირება, მიმართეთ წერილობით საქართველოს ავტომობილო გზების დეპარტამენტს და მე ვფიქრობ, რომ აღნიშნული პრობლემა მოგვარდება უახლოეს წლებში. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში აცხადებენ, რომ სოფელთან დამაკავშირებელი გზა პროექტით გათვალისწინებული არ იყო. ამ ეტაპზე ორი პროექტი განიხილება. ლემა ხუხუნაიშვილის თქმით, ალტერნატიული გზის გაყვანის საკითხი სავარაუდოდ ერთ თვეში გადაწყდება. გასასვლელი და გზა პროექტით არ იყო გათვალისწინებული. ჩვენ ეს საკითხი დავსვით, რომ მოსახლეობა გზის გარეშე არ დარჩენილიყო. ამას ჭირდება დრო, რომ ხელმეორედ დადგინდეს რა პარამეტრები უნდა გაკეთდეს, მიმართულება ამ გზის. მიმდინარეობს ორი ვარიანტის დამუშავება. დაახლოებით ალბათ ეს საკითხი გადაწყდება ერთი თვის განმავლობაში. საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში ამ ეტაპზე ორ პროექტზე მუშაობენ. მათი თქმით, სოფელთან დასაკავშირებლად გვირაბიან ავტობანის პარალელური გზა გაიჭრება.